მოგესალმებით, დაგიბრუნდით ახალი ვიდეო გადაცემით. დღეს ვისაუბრებ იმაზე, თუ როგორ ვასუფთავებ სააბაზანოს. როგორ წესი, მის დასუფთავებას საკმაოდ ბევრი ენერგია, დრო და მათ შორის ფულიც მიაქვს. თუ რა თქმა უნდა, ხარისხიან დასუფთავებაზე ვსაუბრობ. არ არის საიდუმლო, რომ ადამიანების უმეტესობას არ უყვარს სააბაზანოს დალაგება, მაგრამ ყველას გვიყვარს გაწკრიალებულ მშრალ სააბაზანოში შესვლა. დიდ ნაწილს ვატარებ სააბაზანოში, ვიღებთ შხაპს, ვიმანთ ხელებს, ვიხერხავთ კბილებს. ამიტომ ყველასთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს მოხდეს სუფთა გარემოში. სააბაზანო მიჩნეულია ეგრეთ წოდებულ წითელ ზონად მთელ სახლში, სადაც არის ბაქტერიების კერა და აუცილებელია, რომ მიუხედავად ჩვენი გადატვირთული რეჟიმისა, კვირაში ერთხელ მაინც დავასუფთავოთ სააბაზანო. ანუ ჩვენ გვაქვს ორი განსხვავებული ტიპის დალაგების რეჟიმი. ერთი არის გენერალური დალაგება, რომელიც მოიცავს ყველაფერს, ჭერებს, კედლებს, სრულად გამწვავების ჩათვლით, ხოლო მეორე არის ყოველკვირეული დასუფთავება. სწორედ ყოველკვირეულ დასუფთავებაზე ვისაუბრებ მე დღეს. რა არის ამ ყრს მიღმა? სისტემა, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ ჩვენს პირველ ვიდეოში, რომელიც მოიცავს წინასწარ დაგეგმვას, სივრცის განთავისუფლებას, მარცხნიდან მარჯვნივ და ზემოდან ქვემოთ დასუფთავების პრინციპს, სააბაზანოშიც გადაინაცვლებს. პირველ რიგში ვაგროვებ სარეცხს. პირსახოცებს სპეციალურად სარეცხისთვის განკუთვნილ კალათაში. კალათაში მოვათავსებ ასევე ყველა ნივთს, რომელიც განთავსებულია დასასუფთავებელ ზედაპირებზე. ცალკე ვაგროვებ ნაგავს, რომელსაც ვათავსებ ნაგვის პარკში. დამერწმუნდეთ, შეგხვდებათ უამრავი რამ, რაც არ უნდა ინახებოდეს სააბაზანოში. ასეთ ნივთებს დროებით ვათავსებ გასასვლელ კართან, მათ მოგვიანებით მიუხედავ. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი რამაა ზედაპირების წინასწარ დამუშავება. გულისხმობ უნიტაზს ან აბაზანას. ხსნარები მათ წინასწარ უნდა დავასხა და გადავანაწილო, რომ დაყოვნების ხარჯზე მივიღო სწრაფი შედეგი ზედმეტი ძლატანების გარეშე. აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ ხსნარების ზედაპირზე დიდხანს დატოვება არაფრით არ შეიძლება, არ უნდა დავუშვათ მათი შეშრობა ზედაპირზე, რადგან გამოიწვევს დაზიანებას. შემდეგ ვიწყებ ჭერის კუთხეებიდან და კედლებიდან ტურის და აბლაბუდების მოშორებას. ამისთვის ვიყენებ სპეციალურ ჯოხს. შემიძლია გავწმინდო ასევე სავენტილაციო კოლოფი. ვაგრძელებ ტურის წმენდით, ვასუფთავებ ნიჟარის ირგვლივ, წმენდ კარების თაროებს, კარს, მივყვები ყველაფერს საფუძვლიანად, ზემოდან ქვემოთ, ისე რომ არ გამომრჩეს არც ერთი ადგილი. გადაწმენდის მერე გადავინაცვლებ აბაზანის დასუფთავებაზე. როგორც გახსოვთ, აქ ხსნარი უკვე წინასწარ გავანაწილე, რომ მან გააკეთოს თავისი კეთილი საქმე. კიდეებისთვის და ძნელად მისადგომი ადგილებისთვის, სადაც შევამჩნევ ოფს ან ლაქას, ვიყენებ კბილის ჯაგრის ან სხვა მცირე ზომის ჯაგრის. იქიდან გამომდინარე, რომ სააბაზანოში მუდმივად მიდის აორთქლება, ჩნდება ობი, რომელიც უმეტესად შოვებში იბუდებს. ობის წარმოქმნა, რომ შევამციროთ სააბაზანო, უნდა გქონდეს მაქსიმალურად ხშირად მშრალად. ეს გულისხმობს კედლების გამშრალებას ბანაობის შემდეგ, გამწოვის ჩართვას, პერიოდულ განიავებას, რომ მაქსიმალურად გამოშრეს სივრცე. ბუნებრივი საშუალებებიდან შოვების დამუშავებაზე კარგად ვიყენებ სოდისა და წყალბადის ზეჟანგის ნაზავს. ვაძალებ ერთმანეთში ისე, რომ მივიღო აი ესეთი პასტა, ვანაწილებ ზედაპირზე და ვხეხავ. ზოგადად, ეს მიღებული მასა შეგიძლია გამოიყენოთ მთლიანად აბაზანის დასუფთავებისათვის. მას შემდეგ შევეხევი ყველა კუთხე კუნჭულს, ვრეცხავ აბაზანას წყლის ნაკადით. ზოგჯერ აბაზანამაც ხომ უნდა მიიღოს აბაზანა. ბოლოს ჩამოვამშალებ რეზინი. წყალი შეიცავს მინერალებს და როცა იშრება კაფელზე, ტოვებს კვალს. თუ დიდხანს არ გავწმენთ, აი უკვე შემდეგ ჩდება ნადებიც. გადავდივარ უნიტაზის დასუფთავებაზე. ვამუშავებ ღრუბლით. დავიწყებ ზედა მხრიდან და მივყვები დავლა. ჩავხეხავ შიდა მხარეს, ჩავუშვებ წყალს და მოვათავსებ ჯაგრის გასაშრობად. შემდეგ რეზინის მეშვეობით წყალს ვუშვებ ტრაპში, გამოუცვლი ნაგვის პარკს ნაგვის დუნაში და აუცილებლად ვიცვლი ხელთათმანს. უნიტაზის გაწმენდის შესახებ უფრო დეტალურ ინფორმაციას სხვა ვიდეოში დამატებით შემოთავაზებთ. ვაგრძელებ კედლების წმენდას 11 სიმაღლემდე, მთელ წრეზე. თუ უფრო მაღლა სადმე ხილულ ლაქას ან ობს ვნახავ, იმას ადგილობრივად ვაშორებ. ვიყვები, ხეხავ ნიჟარას, ნიჟარას გავამშალებ ონკანის ჩათვლით. ბოლო ზედაპირი, რაც დამრჩა, არის იატაკი. იატაკის დასუფთავებას ვიწყებ დაგვით.
შემდეგ საწმენ ხსნარს ვანაწილებ ზედაპირზე, დავამუშავებ ჯაგრისით და სველი სუფთა ტილოს მეშვეობით მოვწმენთ. სასურველია ზედაპირები დაამუშავოთ სადეზინფექციო ხსნარით. სახლში შეგიძლიათ მოამზადოთ ბუნებრივი სადეზინფექციო საშუალება. ერთი წელი ძმარი და წყალი შეაზავეთ საშხურებელში, სურველისამებრ დაამატეთ ეთერზეთი. ჩაის ხის და ევკალიპტის ეთერზეთები კარგად ანეიტრალებს სააბაზანოს უსიამოვნო სუნს. გვახსოვდეს, რომ დეზინფექტანტი მხოლოდ ბაქტერიებს კლავს და არ წმენდს ზედაპირს, ამიტომ სუფთა ზედაპირზე უნდა დავიტანოთ. ყოველი მოხმარების წინ შეანჯღიათ საშხურებელი. დაშხურების შემდეგ დააყოვნეთ 10 წუთი და გაამშალეთ ქაღალდის ხელსახოცით ან სუფთა მშრალი ტილოს მეშვეობით. მიღებული ხსნარით შეგიძლიათ დაამუშავოთ უმიტაზე წესაჯდომი, ონკანები, კარის სახელური და ყველა ის ზედაპირი, რასაც ხშირად ეხებით. გეტანათ ჩემი ვიდეო. იყოს სასარგებლო თქვენთვის, აუცილებლად მოიწონეთ ეს ვიდეო რგოლი, გამოიწერეთ ჩემი გვერდი და დამიწერეთ კომენტარებში თქვენი ხრიკები, რომელსაც იყენებთ დასუფთავების დროს. მომავალ შეხვედრამდე, დროებით.